Пациентმა პირველად მოგმართა პედიატრის რეკომენდაციით გულის არეში მოწმენილი შვილის გამო, ჩატარდა ინსტრუმენტული კვლევები და დაისვა გულის თანდაყოლილი მანკის დიაგნოზი, წინაგულთა შუა ზგიდის დეფექტი. Მინდა აღნიშნო, რომ იმ მომენტისთვის პაციენტს ჩივილები არ აღენიშნებოდა, თუმცა გარკვეული გულის თანდაყოლილი პათოლოგიები ჩარევა საჭიროებს გარკვეულ ასაკზე, მანამ სანამ სიმპტომები და ჩივილები მკვეთრად გამოხატული იქნება. ზოგადად წინაგულთა შუა ზგიდის დეფექტის შემთხვევაში ჩივილები არის ქოშინი, ადვილად დაღლა ფიზიკური დატვირთვის დროს და ძალიან ხშირად ხშირი ავადობა ზედა სასუნთქი გზების ან სასუნთქი გზების დაავადების მხრივ. ჩვენ ვიმყოფებოდით შვილთან ერთად კარდიოლოგ ეკატერინე კაპანაძესთან, სადაც დადგინდა, რომ ჩემ შვილს აქვს წინაგულთა ზგიდის დეფექტი. დიაგნოზი დაისვა ინსტრუმენტული კვლევით, ინახა, რომ წინაგულთა შუა ზგიდეზე იყო მრავლობითი დეფექტები, შეფასთა მათი ზომა, მდებარეობა, გულის ზოგადი მდგომარეობა და ამის მიხედვით გადაწყდა, რომ ოპტიმალური იქნებოდა ქირურგიული კორექცია. დინამიკაში ინახა, რომ ეხოკარდიოსკოპიაზე გულის მარჯვენა ნაწილები მკვეთრად გადიდდა, გული გადაიტვირთა და გადაწყდა, რომ ოპერაცია ჩატარდეს 4 წლის ასაკისთვის. ჩემი შვილის ოპერაციამ ისე კარგად შეიარა, რომ პოსტოპერაციული არანაირი პრობლემები არ ქონია, ბავშვი ჯამრთელად და კარგად არის. ოპერაციამ კარგად ჩაიარა, პოსტოპერაციული პერიოდი გართულებული არ ყოფილა და ახლობით ერთ კვირაში პაციენტი გაეწერა ბინაზე, ამ ეტაპზე თავს კარგად გრძნობს, უტარდება პერიოდული განმეორებითი კვლევები. ჩემი შვილის ჯამრთელობისთვის მადლობას ვუხდი ეკატერინე კაპანაძეს და მთელ ნიუ ჰოსპიტალის გუნდს.